First. პირველი, Second. მეორე, Third. მესამე, Fourth. მეოთხე, Fifth. მეხუთე, Sixth. მეექვსე, Seventh. მეშვიდე, Eighth. მერვე, Ninth. მეცხრე, 10th. მეათე, 11th. მეთერთმეტე, 12th. მეთორმეტე, 13th. მეცამეტე, 14th. მეთოთხმეტე, 15th. მეთხუთმეტე, 16th. მეთექვსმეტე, 17th. მეჩვიდმეტე, 18th. მეთვრამეტე, 19th. მეცხრამეტე, 20th. მეოცე, 21st. ოცდამეერთე, 32nd. ოცდამეთორმეტე, 43rd. ორმოცდამესამე, 54th. ორმოცდამეთოთხმეტე, 65th. სამოცდამეხუთე, 76th. სამოცდამეთექვსმეტე, 87th. ოთხმოცდამეშვიდე, 98th. ოთხმოცდამეთვრამეტე, 100th. მეასე, 1000th. მეათასე, 2026th. 2026, Millionth. მემილიონე, Billionth. მემილიარდე,